გამიჩირო განეთქია დემლებს, ამაზე საუბარია. დღევანდელი მოხსენება ანგარიშის სახელო დაცვის, რომელიც 380 გვერდიანია, მისი ნახევარი არის დათმობილი იმისათვის, როგორი არატოლერანტული არის თურმე ქართული საზოგადოება, როგორი არატოლერანტული არის თურმე ქართული ეკლესია და როგორი ავიწროებს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია სხვა რელიგიებს. მაგალითად, სამი გვერდი არის დათმობილი მედიის უფლებებზე. როცა ჩვენ ხედავთ რეგიონებში განსაკუთრებით ცემატყება ჟურნალისტებისას და ესეთ კოლექტიურ დათხოვნებს, როგორც მოხდება ხოლმე ტელეკომპანია იმერში და ასევე სხვა ტელეკომპანიებში მომხდარა, არაფერი არ ნათქვამი საკუთრების უფლებების ჩამორთმევაზე, არაფერი არ ნათქვამი უკანონო გაპატიმრებაზე, უსამართლოდ გასამართლებულ ადამიანებზე, პოლიტპატიმრებზე არც ერთი სიტყვა არ არის ნათქვამი. სახელო დაცვა, პირში წყალი დაიგობა, ისევე როგორც თავის მოღვაწეოს პირველი